და ახლა უკვე ჩვენ შემოგვიერთდება მართველი გუნდის წარმომადგენელი, პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით საღამო მშვიდობისა. მოგვიანებით, მე რა თქმა უნდა აუცილებლად მინდა გთხოვოთ, რომ თქვენთან ერთადაც შევაჯამოთ გასული წელი ხელისუფლების საქმიანობა და ნახოთ როგორია თქვენი ხედვა იმ პროცესებზე, რომელიც განვითარდა მთელი წლის განმავლობაში, მაგრამ დავიწყოთ ჯერ დღევანდელი დღის მთავარი თემით. თქვენ როგორც თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დღეს შეხვდით თავდაცვის მინისტრის მოადგილეს გოჩა რატიანს. შეხვედრის ის ნაწილი, სადაც საუბარი იყო თავდაცვის სამინისტროს განცხადებაზე, დახურული იყო. Რა კითხვები გქონდათ თქვენ მასთან და რა პასუხები მიიღეთ? მე მესმის, რომ შეხვედრა შეგნებულად იყო დახურული და ყველაფერს თქვენ ვერ გვეთყვით, მაგრამ რაღაც მაინც რომ გითხრათ, ვინაიდან საზოგადოება ელოდება ამ პასუხებს თავად მინისტრისგან, ეს პასუხები ჯერჯერობით არ ისმის, რა მოისმინეთ თქვენ მისი მოადგილისგან, გარდა იმისა, რომ ეს იყო ტექნიკური შეცდომა? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უერთდები სამ ძიმარს. ნაბოდით არაუშავს. ასევე, რა თქმა უნდა, მივესალმები იმ მეომრებს, რომლებიც იბრძვიან იდეისთვის, იბრძვიან თავისუფლებისთვის, იბრძვიან სამართლიანობისთვის, ებრძვიან ჩვენს მტერს და მათ ვუსურვებ, რომ დღეგრძელები და ჯანმრთელები დაგვიბრუნდნენ. რაც შეეხება განცხადებას, რა თქმა უნდა, ძიმე მოსასმენი იყო ეს განცხადება, თუმცა ასევე ადეკვატური კრიტიკა მოყვა საზოგადოების მხრიდან. მაგრამ ასევე ადეკვატური იყო სამინისტროს ქმედება, როდესაც მათ თავის დროზე ბოდიში მოიხადეს და ეს იყო ბოდიში როგორც სამინისტროსი, ასევე რა თქმა უნდა სამინისტროს სახელით მინისტრი იღებს თავისთავად ცხადი ამ პასუხისგებლობას. განმარტება რამდენად ადეკვატური იყო ამან დამატებითი პრობლემა გაჩნდა? თქვენ იცით, ბატონო ირაკლი, რომ პირველად თავისთავად აღშფოთება გამოიწვია განცხადებამ, შემდეგ საზოგადოება ელოდებოდა პასუხს, მიიღო ბოდიში, მაგრამ თან განმარტება ტექნიკურ შეცდომასთან დაკავშირებით ამან აღშფოთება კიდე უფრო გაზარდა, დავასრულებ და შემდეგ მითხარით, ბატონო ირაკლი, შემდეგ ამას დაემატა მოლოდინი, რა სიტყოდა თავად მინისტრი საერთოდ არ ჩანდა და ამას მეოთხე ფაქტორი მათ კიდე რომ დღეს ლივს გამოჩნდა მინისტრი, მაგრამ ეს მე მგონი კიდევ უფრო უარესი იყო, რომ საერთოდ არაფერი არ თქვა ამაზე. პირველ რიგში მინისტრი გააკეთებს განცხადებას და ყველა პასუხს ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. მინისტრი თავისთავად ცხადია ანგარიშვალდებულს გრძნობს პარლამენტის წინაშე და ის არ გაურბის ამ კითხვებზე პასუხს და ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს ხანებში მოხდება. მაგრამ მე ამასთანავე არ შეიძლება არ გამოვეხმაურო იმ უპასუხისგებლო განცხადებებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ბევრმა ვერ მოითმინა და ამ თემით პოლიტიკური სპეკულირება დაიწყო. მე მოვისმინე განცხადება გარდაცვლილის მამის, მე მოვისმინე სხვა განცხადებები, რომლებიც ჩვენ საზოგადოებას მოუწოდებდნენ, რომ ამ თემით პოლიტიზირებისგან თავი შევეკავებინა და ეს მე ვფიქრობ, რომ იქნებოდა ყველაზე სწორი ქმედება მანამ, სანამ ამ ჯარისკაც მეომარს არ მივაბარებდით ქართულ მიწას. რამდენადაც თქვენი თანაგუნდელებისგან, ხო ბატონო ირაკლი, აგრეთვე ძალიან ბევრი კრიტიკული განცხადება მოუწოდა. ჩვენ იმ საერთო საზოგადოების კრიტიკას შეუერთდი და ჩვენ ყველამ დავგმეთ, რომ ეს არ იყო სწორი განცხადება, ეს იყო პოლიტიზირებული, რაც დაუშვებელია თავდაცვის სამინისტროსთვის, მაგრამ ის, რაც ამ პროცესს მოყვა, ეს იყო მეორე გაგრძელება იმ პოლიტიზაციის, რასაც თავისთავად შევეწინააღმდეგეთ განცხადების ფორმაში. ასევე მე ვიტყოდი, რომ პოლიტიკური ბოდვა გრძელდება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როდესაც საუბარია რაღაც რუს აგენტურაზე და რუსეთის განცხადებებზე და რუსეთის კავშირებზე ჩვენს ხელისუფლებასთან. ეს არის ამაზრზენი და მე ვიტყოდი პოლიტიკური მარაზმი არის, რამდენადაც ჩვენთვის რუსეთი არის მტერი, მას ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და ვინმესთვის მოღალატებრივი იარლიყის მიკერება, ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი და მიუღებელი და თუ იმეს ამას გაბედავს, მე მას ნაზირალა პოლიტიკოს უწოდებ. ეს ერთი. ბატონო ირაკლი, მე შეგახსენებ სწორედ ეს სიტყვები სხვადასხვა თვითონ იმ ბიჭებმაც ახსენეს, იმ ჯარისკაცებმა, ლეგიონის მეთაურმა, რომელიც დღეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში იყო, მასაც დარჩა ასეთი შეთანხმება. მე სპეციალურად ვკითხე მას სწორედ ეს და დიახ, მან მითხრა, რომ ის თვლის, რომ ეს არის მოღალატეობრივი განცხადება, იყო მოღალატეობრივი განცხადება და არის პრორუსული მიმართულების ამ განცხადების შინაარსი. ის არ არის პოლიტიკოსი, მან ხაზი გაუსვა, რომ ის და ის მებრძოლები, რომელთან ერთადაც ის იბრძვის უკრაინაში, პოლიტიკაში კატეგორიულად არ ერევიან, მაგრამ მათაც ასეთი შთაბეჭდილება დარჩათ. მე მივმართავ პოლიტიკოსებს და ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც აი ამ ვითარებას სამწუხაროდ
მე ვიტყოდი რომ ამორალურად იყენებს და ქვეფსისვრის და სანამ ქვეფსისვრიან მე ურჩევდი მათ რომ საკუთარ ცოდვებს მიხედონ მათ შორის ჯარის მიმართ ჯარისკაცების მიმართ და გაიხსენონ ერთი ხელის მოსმით როგორ ათავისულებდნენ ასობით ოფიცერს შეიარაღებულ ძალებიდან გაიხსენონ ომის პერიოდი გაიხსენონ ის პერიოდი როდესაც ომიდან დაბრუნებულ ჯარისკაცებს დეზერტირობას აბრალებდნენ გაიხსენონ წამების ფაქტები ჯარში გაიხსენონ ყველა ის შეურაცხყოფები რაც მათ მიაყენეს და დღეს ჩვენ აი ამ ვითარებაში ვცდილობთ რომ ჯარი მორალურად ფეხზე წამოვაყენოთ მაგრამ ხედავთ აბსოლუტურად საპირისპიროს ხედავთ დემორალიზაციის მცდელობას ხედავთ შეურაცხყოფას არამხოლოდ თავდაცვის მინისტრის მიმართ არამედ ზოგადად თავდაცვის სამინისტროს მიმართ როდესაც შეიარაღებულ ძალების მიმართ როდესაც საუბარი არის რომ თითქოს კრემლმა მიიღო გადაწყვეტილება და ეს ამ განცხადების გამოქვეყნება დაავალა ეს არის მარაზმი ეს არის პოლიტიკური მარაზმი და დიახ ყოველას პოლიტიკურ ნაძირალას უწოდებ თუ კი აი ამ ფორმატში გავაგრძელებ ჩვენ საუბარს მე მაქსიმალურად ავერიდე თავს რომ თავი ავარიდე დებატებს იმიტომ რომ ამ ვითარებაში როდესაც პატივი არ მიგვიგია და ღირსებით აღარ დაგვიგრძალია გარდაცვლილი მეომარი ჩვენ აქ ერთმანეთის ლანძღვით ვიყოთ დაკავებული ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი სწორედ ამიტომ მე დღეს ჩავთვალე საჭიროთ რომ არ იყოს საჭირო ამ საკითხზე ღიად ბჟელობა იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ გამოიწვევდა თემის პოლიტიზირებას და ჩვენ თუ ამ განცხადებაში შეცდომებს ხედავთ ეს პირველ რიგში ეხება იმ ნაწილს სადაც სამინისტრომ მოახდინა პოლიტიკური შეფასება და სამინისტროს თავდაცვის უწყებას არ შეეფერებოდა პოლიტიკური შეფასება და სწორედ ამის გამო თავდაცვის სამინისტრომ ბოდიში მოიხადა და ბოდიში არის ძლიერის ქმედება და რასუსტის ქმედება მე 9 წლის განმავლობაში ხედავდი წინდა ხელისუფლების მხრიდან ქვეყანაში ძალიან სერიოზულ დანაშაულებს და როგორც საკუთარი მართლობის დროს ისე ოპოზიციაში ყოფნის დროს ერთი ვაჟკაცობა არ იყო რომ ბოდიში მოიხადათ იმიტომ რომ მათ სწორედ აი ძლიერის ხასიათი ვერ გამოავლინეს. ბატონო ირაკლი, ამ შემთხვევაში ვინც ეს ბოდიში მოიხადა, ეს ბოდიში უნდა მივიღოთ და ამ თემით შემდგომი სპეკულირება კი არ უნდა გავაგრძელოთ. ჩვენ უნდა გადავიდეთ იმ ძირითად საკითხებზე, რაც ამ განცხადებიდან გამომდინარე არასწორად მივიჩნიეთ და დიახ არასწორად არის ის, რომ თავდაცვის სამინისტრომ ამ თემის პოლიტიზირება მოახდინა. ბატონო ირაკლი, ხომ არ თვლით თქვენ, რომ როგორც ამბობთ, ამ თემით სპეკულაცია ზედმეტად გაგრძელდა და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ის, რომ თავად მინისტრი არაფიქსირებს თავის პოზიციას. თქვენ თქვით, რომ დიახ ველოდებით, რომ რამდენიმე დღეში ყველაზე გვიან მინისტრი გააკეთებს თავის განცხადებას, მაგრამ რატომ გაგრძელდა ეს ამდენ ხანს? რატომ სჭირდება მინისტრს ამდენი დრო, რომ რაღაც სახის განცხადება მაინც გააკეთოს, თუნდაც იგივე ბუდიში მოიხადოს თვითონ პირადად? მე მესმის რომ დასრულდებოდა შესაბამისად აი ასეთი განსჯა და პასუხის ლოდინი. მე მესმის რომ ჩვენ ხედავთ რომ ამ ვითარებაში არის პოლიტიკური ისტერია. და ამ ისტერიკას სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის ამასაც ხაზი უნდა გაესვას, ცდილობენ რომ ეს ვითარება გამოიყენონ, რაც მიმაჩნია აბსოლუტურად არასწორად. და მე ვიტყოდი რომ ბატონმა დავით ევზაძემ ძალიან სწორად შეაფასა ვითარება და განაცხადა რომ როდესაც გმირები კვდებიან ჯარისკაცები დუმან და ჩვენ მე მგონი ყველას ერთად არ გვეყო იმდენი მოთმინება რომ პატივი მივაგოთ დაუგზავნოთ ალეკო გრიგოლაშვილი და შემდგომ შევაფასოთ ვითარება პასუხისგებლობაც ავიღოთ თუ საჭიროა საკითხებზე ვიმსჯელოთ ფართოდ და საჯაროდ რისი განცხადების უფლება აქვს თავდაცვის სამინისტროს და რისი არა ვის მოთხოვოთ პასუხი და ამ მიმართულებით გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა მაგრამ არა ისე რომ თავდაცვის სამინისტროს რუსეთის და კრემთან კავშირში დავდოთ ბრალი და ამით ჩვენი ჯარის დემორალიზება მოახდინოთ და არ დაავიწყოს ყოველას ვინც ასეთ განცხადებას აკეთებს რომ დღეს ჩვენი ჯარისკაცები არიან საოკუპაციო ზოლთან და იცავენ ჩვენ ქვეყანას ბატონო ირაკლი იცავენ რუსეთისგან და იცავენ და მოუწევთ შეიძლება ჩვენთან ერთად ამ ქვეყნის ერთად დაცვა და ასეთი განცხადებები არის ქვეყნის საწინააღმდეგო თავდაცვის ჯარის იმიჯის შემნახავად მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ რომ რუსეთზე არ საუბრობენ რა თქმა უნდა მაგრამ პასუხებს პირადად მინისტრისგან ითხოვენ და თქვენი თანა გუნდელებიც პარლამენტარები აგრეთვე ითხოვდნენ რესპუბლიკერები ყველაზე აქტიურები არიან ამ მიმართულებით და ამბობდნენ რომ უნდა მოვიდეს მინისტრი პარლამენტში და უპასუხოს ჩვენ შეკითხვებს რაც არ მოხერხდა იმიტომ რომ ბიუროზე საკმარისი ხმები ამ ინიციატივამ ვერ დააგროვა თქვენ როგორ თვლით რესპუბლიკელები მაგალითად ანუ თქვენი თანაგუნდელებიც პოლიტიკურ ისტერიკაში არიან მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ რომ მინისტრი მოვიდეს პარლამენტში და მეც ის თავს ანგარიშვალდებულად გრძნობს პარლამენტის წინაშე მეცაც ვიტყვი ის არის ერთ-ერთი გამორჩეული პროფესიონალი ადამიანი რომელსაც
დაგეგმილი აქვს ძალიან სერიოზული რეფორმების განხორციელება თავდაცვის სამინისტროში. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ძალიან ბევრ პრობლემაზე და ძალიან სწორი ხედვაა. Მე ასევე ვიტყვი, რომ ნატოს მხრიდან არის ასევე სრული მხარდაჭერა და ჩვენ ვცდილობთ, რომ ნატოს გაძლიერებული პაკეტის იმპლემენტაცია მაქსიმალურად დავაჩქაროთ და ეფექტურად განვახორციელოთ. და აი ამ პროცესში ეს ისტერიკა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს მაშინ, როდესაც ეს გარდაცვლილი გმირი არ მიგვიბარებია ქართული მიწისთვის. მე მგონი, უნდა მოთმინება ქონდეს, ბოდიში ითქვა სამინისტროს მხრიდან, თავისთავად ცხადია ის მინისტრის პოზიციას გამოხატავს. აქ თუ ვინმე სურს, რომ აუცილებლად მინდია ჯანელიძე გამოვიდეს და ეს თქვას, ამის მინდიას არ ეშინია, იმიტომ რომ ის არის აი ამ სიძლიერის მატარებელი, რომ თუ შეცდომას დაუშვებ, ბოდიში თვითონ მოიხადო. მაგრამ რაც შეეხება ფრაქციაში მოსმენას და პარლამენტში მოსმენას, არის პროცედურები, ამ პროცედურებს მივყვეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მინდია ჯანელიძე წარსდგება პარლამენტის წინაშე, ფრაქციების წინაშე და ყველა კითხვას მასალს გასცემს. მაგრამ მე პირიქით მაფიქრემინებს, რომ აი ეს ისტერიული კივილი, რომ გინდა თუ არა დღესვე მოდი და დღესვე გამეცი პასუხი, ეს ვიწრო პოლიტიკური ინტერესებს ემსახურება, ვინც არ უნდა იყოს ეს და რა განცხადებაც არ უნდა გააკეთოს. ჩვენ უნდა გქონდეს იმის ღირსება და იმის მოთმენის უნარი, რომ ეს პროცესი დასრულდეს და ამის შემდგომ ვიმსჯელოთ საკითხებზე, ვიმსჯელოთ პრობლემებზე და არა უბრალოდ ეს ვითარება გამოვიყენოთ ჩვენი ვიწრო პოლიტიკური ინტერესებს. მე მესმის თქვენი, თუმცა მაინც ვერ ვიგებ იმ ნაწილს, რა საჭიროა თქვათ თუ არა ცელი განმარტებებისთვის, უბრალოდ ბოდიშის მოხდისთვის რა საჭიროა ამდენი, როდესაც თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ მინისტრის მოადგილემ მოიხადა ბოდიში და ეს გაკეთდა თავად მინისტრის სახელითაც, შესაბამისად და მთელი სამინისტროს სახელით, რაც უნდა ფრაქციებთან შეხვედრა იმას, რომ უბრალოდ როგორც მინიმუმი ბოდიში მაინც მოიხადოს მინისტრი. მე ვარ დღეს ის კიდევ ერთხელ ხავსვამ, დღეს გამოჩნდა საზოგადოების წინაშე ჯარისკაცებთან ერთად და ყველა ელოდებოდა როგორც მინიმუმ ბოდიშს მისგან, მაგრამ ჩვენ ესეც ვერ მოვისმინეთ. მე არ ხედავ, რომ რაღაც ბოდიშის მოხდის საკითხით გასაკდრის წესრიგში და მთავარი თემა ის იყოს. რაღაცა მეჩვენება, რომ კარგი, მოდი თუ ნახოთ საზოგადოება არასწორი მიმართულებით. მოდი თუ ნახოთ საზოგადოება რას ფიქრობს, ინტერაქტივი შევაჯამოთ თქვენთან ერთად ბატონო ირაკლი და გავაგზავნოთ საუბარს. თქვენ ინტერაქტიულ გამოკითხვას რაც შეეხება, მე თქვენს რეკლამაში თვალყურს ვადევნებდი. ასეთი მიზან მიმართული შავი პიარი, პიარ კამპანია, რომ ყველა მინისტრის განცხადების წინააღმდეგ წარმოაჩინოთ. ეს არ არის სწორი ქმედება, იმიტომ რომ ამას უყურებს ჯარისკაცი, ამას უყურებს ოფიცერი და მინისტრის მიმართულებით ასეთი ქმედება აბსოლუტურად გაუმართლებელია. ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ ამ განცხადებაში ადგილი ჰქონდა ჯარის პოლიტიზირებას, თქვენ და ჩემი ოპონენტები აბსოლუტურად იგივეს აგრძელებენ ახლა და სწორედ ამიტომ იყო მე დღეს ამ დარბაში კომიტეტის თომაზე ჩემს კოლეგებს ვთხოვე და სხვადასხვა ის ირაკლი ჩიქოვანის ინიციატივა იყო, რომ დახურულ რეჟიმში გაგვეხილა საკითხი და ეს ასეც გავაკეთეთ და მე მგონი რაღაცები ერთმანეთისგან ვისწავლოთ, ბატონო ირაკლი, არა ჩვენი პოლიტიკური მიზნებისთვის, არამედ ქვეყნის ინტერესებისთვის. გასაგებია, პირველ რიგში მე რა თქმა უნდა ვერ მივიღებ შენ ნიშნას, იმიტომ რომ ჩვენ პირველი ტელევიზია ვარ და დახურულ რეჟიმში ვერ ვიმუშავებთ ეს ნიშნას. ხართ მაგათიეთ? მე ვერ მივიღებ, მეთქი შენ ნიშნას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ამ თემას და ინტერაქტივს თუნდაც ასე ვთავაზობთ საზოგადოებას, პირველი თქვენ ამბობთ, რომ ვიდრე ჩვენ გადაცემას უყურებ და ჯარისკაცები უყურებენ არა ამ გადაცემას, არამედ მათ წაიკითხეს ის განცხადება და განცხადებას, რომელიც გამოქვეყნდა და შემდეგ მათ რეაქციას მოყვა, ჩვენი რეაქცია დავასრულებ ბატონო ირაკლი და შემდეგ რა თქმა უნდა მიყვასოთ თქვენ და რა შეეხება ინტერაქტივს, ჩვენ ყველა სახის პასუხი გვაქვს ამ შეკითხვაზე, მათ შორის ისიც კი, რომ უბრალოდ ბოდიში მოიხადოს მინისტრმა და საზოგადოება თვითონ წყვეტს რა არის მისთვის საინტერესო და ყველაზე მისაღები. კიდევ ერთხელ მინდა ვნახოთ შედეგები და შემდეგ თქვენ მიპასუხეთ. რა თქმა უნდა, 4500-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო უკვე მონაწილეობა ამ ინტერაქტივში, 83% დაახლოებით თვლის, რომ მინისტრი უნდა გადადგეს თანამდებობიდან, 14.5% თვლის, რომ ის უნდა დარჩეს თანამდებობაზე და თითქმის 3% თვლის, რომ საკმარისია რომ მინისტრმა უბრალოდ ბოდიში მოიხადოს. მიმაყურებელს შევახსენებ, რომ მსგავსი გამოკითხვა რუსთავიორის ვებგვერდზეც მიმდინარეობს და აგრეთვე იქ შეუძლიათ მონაწილეობის მიღება ამ ინტერაქტივში. გისმენთ ბატონო ირაკლი? ხო, მე გითხარით, რომ თქვენი ინტერაქტიული გამოკითხვის ასე ვთქვათ წინა ნაწილს მე უყურე, იქ იყო მარტო
ასე თქვა უარყოფითი დამოკიდებულება გამოხატული, ეს ზოგადად არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკოსები საზოგადოება მსჯელობთ ამ საკითხებზე, ვაფასებთ, იყო კრიტიკული შეფასება, მაგრამ კიდევ ერთხელ ამის დაძაფრა და ფართო საზოგადოების ჩართვა და ამ ნეგატივის ჩვენება არის ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო. თუ საუბრობთ ჩვენ მთელი პოლიტიკური სპექტრის განცხადებით ვაჩვენთ, თქვენ გახსენდებათ დადებითი განცხადება ამ თემაზე, რომელიც გაკეთდა, რომელიც ჩვენ არ ვაჩვენეთ. ბატონო, თქვენ გახსენდებათ დადებითი განცხადება ამ დღეებში გაკეთებული ამ თემაზე, რომელიც ჩვენ არ ვაჩვენებთ. ვინმე გააკეთა დადებითი განცხადება, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თქვენ ყველა მაჩვენმა თანაგუნდელებმა დადებით ვერ აღფრთხილეთ ხოლმე. იმიტომ რომ განცხადებები იყო მხოლოდ უარყოფითი. არა, მე ზოგადად თქვენ ტელევიზიაზე ვსაუბრობ, მე თქვენ ტელევიზიას რო უყურებ, გონია რომ აბსოლუტურად სხვა ქვეყანაში ვცხოვრობ. ეს ჩვენ ვართ კრიტიკული აპოკალიფსის მეცნიერების ყავდათ ეთერში. ასეთია თქვენი ოპოზიცია, ასეთია. ასეთია უმრავლესობა, ასეთია ოპოზიცია, ჩვენ ამ რეალობას ვერ გავაქცევთ, ჩვენ მოყავს გადაცემაში ის ადამიანები, რომლებიც დღეს ქმნიან პოლიტიკას. ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა, მე უბრალოდ ბოლოს როგორც გითხარით, მინდა აუცილებლად რომ თქვენს შეაჯამოთ წელი, რომელიც გაიარა ხელისუფლებამ, როგორ ვამთავრებთ 2014 წელს და როგორ ვიწყებთ 2015-ს. და წარმატებები ქონდა ხელისუფლებას და ხედავთ თუ არა თქვენ რაღაც სფეროებს, რაღაც პრობლემებს, რომელიც ხელისუფლებამ ვერ მოაგვარა. მე ვფიქრობ, რომ წლევანდელი წელი მიუხედავად ძალიან ბევრი სირთულისა იყო ძალიან წარმატებული. იმიტომ რომ ქვეყანამ, ხელისუფლებამ დაზლია ის ძიმე მეკვიდრეობა, რომელიც მან მიიღო წინა ხელისუფლებისგან. ჩვენ ერთი წელი 2013 წელი ძალიან გაგვიჭირდა იმ თვალსაზრისით, რომ ერთი რომ კოჰაბიტაციურ რეჟიმში გვიწევდა ორფრონტზე ბრძოლა, მეორე ის რომ ჩვენ ძალიან ძიმე მეკვიდრეობა ჩაგვარდა და მოგვიწია იმ მანკიერი სისტემის დაშლა და თავიდან აწყობა. დღეს უკვე ჩვენი ქვეყნის ძირითადი პრინციპები არის აბსოლუტურად სწორად ჩამოყალიბებული და მიმართულია დემოკრატიისკენ. ჩვენ მოახერხეთ ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, ჩვენ მოახერხეთ სერიოზული რეფორმების განხორციელება და ჯანდაცვის სოფლის მეურნეობაში, განათლების სისტემაში, თავდაცვაში, შეიარაღებულ ძალებში, შიდა განსაქმეთა სამინისტროში, ყველა უწყებაში. მოხდა ხელფასების მატება, მოხდა სოციალური დახმარების უზრუნველყოფა, მხოლოდ ის რა დღის, რომ ჩვენ მოახერხეთ და ჩვენი ქვეყნისთვის მებრძოლების ოჯახებს დაუნიშნეთ ღირსეული ანაზღაურება. 500 ლარს ისინი მთელი წლის განმავლობაში იღებდნენ, პირველი იანვრიდან აიღებენ 1000 ლარს, ეს არასდროს არ გაკეთებულა და ჩვენ ამას ვაკეთებთ როგორც ჩვენ პატივისცემას მათი ოჯახის წევრების მიმართ. მე მინდა გითხრათ, რომ მომავალ წელს ჩვენ ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს გადავდგავთ ვეტერანთა სოციალური პრობლემების მოსაგვარებლად და მე დარწმუნებულია, რომ პირველ რიგში დემოკრატიული მართლობის პირობებში ჩვენი ქვეყანას აქვს ძალიან სერიოზული პერსპექტივები, მით უმეტეს, როდესაც ძალიან დიდი ინტერესებია ინვესტორების მხრიდან და ჩვენი ეკონომიკა შეძლებს აი ამ სერიოზული პრობლემების გადალახვას და მომავალი წელი იქნება ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წელი ბოლო 10 წელიწადში. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, როგორც ამ დააკრიტიკებდეთ თქვენ ჩვენს ტელევიზიას, მე მაინც მადლობა მინდა გითხრათ, რომ თქვენ არასდროს არ ამბობთ უარს ეთერში მოსვლაზე, ბევრი თქვენი კოლეგისგან განსხვავებით. მეც გისურვებთ უფრო მეტ დამოუკიდებლობას. დიდი მადლობა.